იმედის 10%-იანი წილის მფლობელი ჯოზეფ ქეიტი კალიფორნიაში მანქანის მართვის გაკვეთილებს უძღობა ინფორმაციას ამის შესახებ ერთ-ერთი ვებგვერდი ავრცელებს. Გავრცელდა 2012 წლის ივლისითა და სექტემბრი დათარიღებული ფოტოსურათები, რომელზეც გამოსახულია სავარაუდოდ ჯოზეფ ქეი ავტოგაკვეთილის ჩატარებისას. ჯოზეფ ქეი იგივე იოსებ კატიაშვილი მედიის ყურადღების ქვეშ 2008 წლის დასაწყისში პატარკაციშვილის გარდაცვალების შემდეგ მოერცა კერძოდ. Მან განაცხადა, რომ მედია ჰოლდინგის წილის 70% შეესყიდა ჰოლდინგის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარისგან და ასევე გააჩნია პატარკაციშვილის სხვა აქტივების განტარგვის უფლება. ეს უფლება ქართულმა სასამართლომ აღიარა. Ეს გადაწყვეტილება პატარკაციშვილის ოჯახმა გაასაჩივრა. გარდაცვლილი ბიზნესმენის ახლობლები კი აცხადებენ, რომ ქეი პატარკაციშვილის ქონებას ყალბი დოკუმენტებით დაეპატრონა. Ცოტა ხნის შემდეგ კი საზოგადოებისთვის გაურკვეველ ვითარებაში ტელეკომპანია იმედის 10%-იანი წილის მფლობელი მედია პროდაქშენ გრუპი გახდა. Რამდენიმე დღის წინ კი ტელერადიო იმედი ბადრი პატარკაციშვილის ოჯახს დაუბრუნდა.